ქართული ოცნების პრესპიკერმა ბიძინა ივანიშვილისა და საქართველოს გზის ლიდერის მოსალოდნელი შეხვედრა დაადასტურა. მაია ფანჯიკიძის განცხადებით შეხვედრის კონკრეტული დრო და ადგილი დაუზუსტებელია, თუმცა სალომე ზურაბიშვილთან მჭიდრო თანამშრომლობის სურვილი არსებობს. თემები არის ძალიან პროფესიონალური და მე მისი მუდმივი მაყურებელი ვარ. კონკრეტულად ეს რომ ჩვენ გვინდა მასთან მჭიდრო თანამშრომლობა და შეხვედრა გაიმართება, თუმცა ზუსტი დრო და ადგილი ამისიც არ შემიძლია ჯერჯერობით გითხრათ, ეს შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ ამ შეხვედრის ინტერესი და გეგმა არსებობს.